დაუბრუნდებით კვლავ პარლამენტის ყოფილი წევრის ბონდო შალიკიანის მკვლელობას. შეგახსენებთ, საინფორმაციო სააგენტოები არცელებენ ინფორმაციას, რომ მინსკში მოკლეს ბონდო შალიკიანი. ახლა ქუთაისიდან ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე ჩაგვერთვება, რომელიც უფრო დაწვრილებით ისაუბრებს ამის შესახებ. მირიან, თუ არის ოჯახის წევრების უკვე ცნობილი შალიკიანის მკვლელობის ამბავი? Дех საინფორმაციო სააგენტოების მიერ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბონდო შალიკიანი თანმხლებ მამაკაცთან ერთად მინსკში მოკლული იპოვეს, სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქუთაისში ბონდო შალიკიანის საცხოვრებელი სახლის წინ, სადაც ბონდო შალიკიანი თავის ოჯახთან ერთად ცხოვრობდა წლების განმავლობაში, თუმცა ამ დროისთვის ამ სახლში არავინ არ იმყოფება და სახლი ცარიელია. ჩვენ შევეცადეთ გავსაუბრებოდით აქ ადგილობრივებს, მეზობლებს, იმ ადამიანებს, ვინც ბონდო შალიკიანს იცნობდა, თუმცა კამერასთან ოფიციალურ საუბარს ყველა ერიდება, მაგრამ პირად საუბრებში ამბობენ, რომ ამ ინფორმაციის შესახებ მათ არაფერი არ სმენიათ. ჩვენ ასევე შევეცადეთ და გავესაუბრეთ ბონდო შალიკიანის დას და თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში იხილოთ მისი კომენტარი. ტელევიზორით გავიქე, ამ წუთში მეც და არც ვინც მართალია ტყვილი არ ახდება, არ ვიც ტელევიზორს მოუსმინე მეც ამ წუთს. აჰა. ვერაფერს ვერ გეტყვი სიზუსტეს. აჰა, და ბოლო რამდენი წელიწადია რაც მინსკში ცხოვრობდა? მაგი უკვე 13 წელია რაც საქართველოში აღარ არის. აჰა, ანუ იმ ამბების შემდეგ, ხო? ან დამატებით თქვენთვის არც არავის უთქვამს რაიმე და? არ, ჯერ არავინ ახასე მომხმიანებია, ვერაფერს ვერ გეტყვი. რაც ვიცი ტელევიზორითაც. დიახ, მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი ბონდო შალიკიანი 2004 წელს დააკავეს. მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ოფიციალური ინფორმაციით ბონდო შალიკიანის სახლში იპოვეს ცეცხლსასროლი იარაღი. ამ ამბების შემდეგ ბონდო შალიკიანი უკვე საზღვარგარეთ წავიდა და ბოლო ინფორმაციით ის ბოლო 13 წლის განმავლობაში მინსკში ცხოვრობდა. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან მირიან გორგოძე საუბრობდა.